ქართული ოცნების ლანჩხუთისა და ჩოხატაურის მაჟორიტარობის კანდიდატი ნინო წიოლსანი სოფელ გორაბერეჟოულში კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული ძეგლის სტატუსის მქონე ერისთავების სასახლეს ესტუმრა. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში მდებარე ეს უნიკალური ადგილი იმით არის გამორჩეული, რომ აქ ერისთავების მე-19 საუკუნის სასახლე და მე-17 საუკუნის ციხე გალავანია განლაგებული. ნინო წიოლსანი მუზეუმის თანამშრომლებს და ადგილობრივ მცხოვრებლებს შეხვდა და მათ ძეგლის რეაბილიტაციის პროცესში ჩართვა და ამ დროს სრული მხარდაჭერა აღუთქვა. მაჟორიტარობის კანდიდატის განცხადებით, გორაბერეჟოულის კომპლექსი აუცილებლად უნდა განახლდეს და იქცეს ტურისტებისა და რეგიონის სტუმრების საყვარელ ადგილად. გორაბერეჟოულის ერისთავების სასახლე არის ქართული კულტურული მემკვიდრეობის ერთ-ერთი თვალსაჩინო საინტერესო ნიმუში. ის ფაქტი, რომ თავად ამ სასახლეს უკვე მინიჭებული აქვს ძეგლის სტატუსი, გვაფიქრებინებს, რომ სასწრაფოდ არის გასაკეთებელი ამის რეკონსტრუქციის პროექტი და ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ და დავიგეგმეთ, რომ 2017 წელს აუცილებლად განხორციელდება პროექტის შედგენა, რის შემდეგაც უკვე მოვიძიებთ დამატებით თანხებს რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ამ სასახლის და ამ ადგილის ჩართვა ტურისტულ მიმართულებებში, ამ კუთხით მისი განვითარება, რაც როგორც თვითონ სასახლისთვის, ასევე მიმდებარე მაცხოვრებლებისთვის და ზოგადად ჩოხატაურისთვის იქნება ძალიან საინტერესო. ეს არის ჩვენი სოფლის, ჩვენი რაიონის საამაყო ადგილი და მთლიანად გურიასთვის მე-17 საუკუნის ძეგლია, რომელსაც ძალიან უფრთხილდებით და ვაფასებთ. აქ არის უნიკალური მცენარეები საზღვარგარეთიდან შემოტანილი: ფანქრის ხე, ხეტიტა, იაპონური მარწყვის ხე, გიგანტური სექოია. ასევე არის მე-17 საუკუნის ძეგლი, ციხესიმაგრე თავისი გალავნით, რომელიც ძალიან დიდ ყურადღებას მოითხოვს, რეაბილიტაციას მოითხოვს. ჩვენ ძალიან დიდი მადლობელი ვართ ქალბატონი ნინო წილოსანის. ამისთვის მზადდებოდა აქ, ახლაც მოვიდა და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს საქაურობას. და გჯერა ამისი, რომ ჩვენი მედებს გაამართლებს.